წადით აქედან. შინ წადით, წადით სახლში. მე ესპანეთის ბალიარის კუნძულ მალიორკის ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ პლაჟზე ვიმყოფები. დღეს აქ ტურისტების ნაცვლად გაბრაზებულ ადგილობრივებს მოუყრიათ თავი. ისინი აქ იმიტომ მოვიდნენ, რომ დაგმონ მასობრივი ტურიზმის გამანადგურებელი ეფექტი, რომელიც სულ უფრო იზრდება. ბალიარის კუნძულებს, ისევე როგორც კანარის კუნძულებს, ბარსელონასა და თქვენ წარმოიდგინეთ მადრიდსაც, ერთი სიტყვით ესპანეთში ტურისტების ამ ყველაზე მიმზიდველ ადგილებს საპროტესტო ტალღამ გადაუარა. ბალიარის არქიპელაგის ყველაზე დიდი კუნძულის, მალიორკის მოსახლეობა მილიონიც არ არის. არადა წელს აქ 20 მილიონ ტურისტს ელოდებიან, რაც რეკორდულად მაღალი მაჩვენებელი ამ კუნძულისთვის. ძალიან დიდი წნეხია ჩვენზე. ბინების ფასი გაიზარდა. ყოველდღე ათასობით ადამიანი ჩამოდის საკროიზო გემით. ყოველ წუთს თვითფრინავი ჯდება. ახლა მანქანები მიითვალეთ, რამხელა დაბინძურებაა. პლაჟზე გახვალდა, ხალხითაა გადაჭედილი. რესტორანში შეხვალდა, ტევა არ არის. ქუჩებიც ხალხითაა სავსე. უბრალოდ იმის თქმა გვინდა, რომ ეს ყველაფერი ყელში ამოგვივიდა. დღეში თითქმის მილიონი კაცი ჩამოდის, ეს აუტანელია. ეს საფრთხეს უქმნის ჩვენს იდენტობას. აქედან გაგვაძევებენ, რადგან ყველაფერი იდეს. ჩვენი ცხოვრების პირობებს განსაზღვრავს ის, თუ რამდენად შეგვიძლია გადავიხადოთ ბინის ქირა, რომელმაც უკვე ისე მოიმატა, რომ ახალგაზრდებს უბრალოდ აღარ შეუძლიათ მისი გადახდა მალიორკაზე. ის ნაწილ-ნაწილი იყიდება და კიდევ ამბობენ, რომ მალიორკას ტურიზმი აცოცხლებს. არა, ეს ტურიზმი ცოცხლობს ჩვენით, სისხლს გუწოვს, გვხოცავს. ტურიზმი ბალიარის კუნძულების მთლიანი შიდა პროდუქტის ნახევარ შეადგენს. თუმცა მისგან ეკონომიკურ სარგებელს ყველა ვერ იღებს. პირიქით, მალიორკის სასტუმროთა ქსელების სრული მომსახურების პაკეტები, საბორნე კომპანიები, რომელთა გიგანტური გემები ყოველდღე შედიან კუნძულის დედაქალაქის პალმის პორტში, უარყოფით გავლენას ახდენს გარკვეულ ადგილობრივ ბიზნესებზე. ბულგარეთიდან ჩამოსული კრისტინა უკვე 20 წელია მალიორკაზე ცხოვრობს. იგი ამბობს, რომ ტურისტების დიდი ნაკადი არ იძლევა დიდ სარგებელს, განსაკუთრებით პანდემიის შემდეგ. აქ ძალიან ბევრი ხალხია, ძალიან. თუმცა მათი მსყიდველუნარიანობა დაბალია. თანაც სულ უფრო მეტია ისეთი სასტუმრო, რომლებიც სრულყოფილ პაკეტებს თავაზობენ. მატულობს გასაქირავებელი ბინების რიცხვიც. ხალხს ურჩევნია ბინა აიღოს და თავად მოიმზადოს საჭმელი. ფულს ძირითადად ხარჯავენ სიგარასა და სასმელზე ბარში. ისიც შესაძლოა რამდენიმემ გაიღოს. პასი და სესილია ცდილობენ მასობრივი ტურიზმისგან სარგებელი იმით ნახონ, რომ მდგრადი ადგილობრივი ვაჭრობა წაახალისონ. ბიზნესისთვის ცუდი არ არის ამდენი ტურისტი, მაგრამ ეს მის ექსპონენტურ ზრდას არნიშნავს. სხვაგვარად რომ თქვა, ეს არნიშნავს, რომ რაც მეტი ხალხია, მით მეც ვყიდი. მე იგივე შემოსავალი მქონდა მაშინას, როცა ტურისტების რაოდენობა დღევანდელის ნახევარი იყო. თანაც ეს მხოლოდ ფულის საკითხი არ არის, რადგან საბოლოო ჯამში გირჩევნია, რომ ბიზნესსა და ცხოვრების ხარის შორის ბალანსი არსებობდეს. ტურისტების გამო ადგილობრივ კუნძულელ მომხმარებელს ვკარგავთ, რადგან როდესაც ქალაქის ცენტრი ხალხითაა გადაჭედილი, არ არის სასიამოვნო საყიდლებზე გარეთ გამოსვლა. ძირითადად ფრენშაიზული სავაჭრო ობიექტებია დარჩენილი, რადგან მხოლოდ ისინი ახერხებენ მთავარ ქუჩაზე თავის გატანას. ქალაქი თვითმყოფადობას კარგავს, რადგან ტრადიციული ვაჭრობა ქრება, თუმცა ჩვენ მაინც ვიბრძვით იმისთვის, რომ გადავრჩეთ და სულით და გულით მირთმეული საქონელი შევთავაზოთ მყიდველს. საცხოვრებელი პირობების გაუარესების გარდა კუნძულელებს ბინების დეფიციტით ძალიან აწუხებთ. უძრავ ქონებაზე ფასების ზრდა საზოგადოებრივი მომსახურების სექტორის თანამშრომლებს აიძულებს კუნძული დატოვონ. მალიორკის ტურიზმზე დამოკიდებულ ეკონომიკაში სამუშაოს უმეტესობა სეზონურია. დიოგო წელიწადში 6 თვე ტურისტული ავტობუსის მძღოლად მუშაობს. 8 წლის განმავლობაში მას ყოველდღე ტურისტები გადაჰყავდა პალმის აეროპორტიდან კუნძულზე მიმოფანტულ სასტუმროებში. თვეში მისი შემოსავალი დაახლოებით 2000 ევროა, ზოგჯერ 3000 ზეგანაკვეთური სამუშაო შემთხვევაში, მაგრამ მისი საცხოვრებელი პირობები სულ უფრო უარესდება. მომწონს, რასაც ვაკეთებ, მიყვარს ჩემი საქმე. მომწონს აქ ცხოვრება, მაგრამ აქაური ცხოვრება უკვე კარს მიკეტავს, რადგან ძალიან გართულდა მალიორკაზე თავის გატანა. აქ მთელი მსოფლიოდან ჩამოდიან სამუშაოდ, თუმცა ზოგიერთი აღარც ჩამოდის გაზრდილი ქირის გამო. სულთან გაშორების შემდეგ დიეგომ სამოგზაურო ტრაილერში არჩია ცხოვრება, რადგან ბინის ყიდვასა თუ დაქირავებაზე ხელი აღარ მიუწოდება.
ცხოვრების ერთადერთი გზა აი ეს არის როგორც ვცხოვრობ, რადგან ბინები უცხოელებისთვის შენდება და ფასიც მათზეა მორგებული. Თუ სამშენებლო კომპანია ისეთ ბინას ააშენებს, რომელიც 350,000 ევრო ღირს, ამას ესპანელი ვერ იყიდის. Აქ პრიორიტეტი ასეთი ტიპის ბინების მშენებლობას ენიჭება. ყველაზე ძვირი ბინების, რომლებიც ჩვეულებრივი ხალხისთვის არაფერს ნიშნავს, რადგან მიუწვდომელია. Რამდენჯერმე ვიფიქრე მალიორკიდან წავსულიყავი ასეთი ვითარების გამო. ჩემი ქალიშვილის ჩემს მეზობლად ცხოვრობს. Флор. Флор სურჩევნია აქ ცხოვროს, ვიდრე ვინმესთან ერთად იქირაოს ბინა. Სწორედ ეს არის ერთადერთი ხელმისაწვდომი საბინაო არჩევანი სულ უფრო მეტი ახალგაზრდა დასაქმებულისთვის. ამჟამად მიმტანად ვმუშაობ და გაცილებით მეტს ვიღებ, ვიდრე ბევრ სხვა ადგილას ესპანეთში. მაგრამ ამის მიუხედავად მარტო ბინის დაქირავება არ შემიძლია. ასე თავისუფლად მშვიდად და დამოუკიდებლად, როგორც აქ სხვაგან ვერ ვიცხოვრებ. სხვასთან საზიარო ბინაში ასე შენს ჭკუაზე ვერ იქნები. Малиоркис ჭარბი ექსპლუატაცია სულ უფრო მეტ შეშფოთებას იწვევს, ამბობს მუნიციპალიტეტის საბჭოს ყოფილი მემარცხენე წევრი. Იგი ამ ყველაფერს აბრალებს საერთაშორისო სპეკულაციას, რომლის თანამონაწილეც არის კუნძულის ახალი მემარჯვენე ფრთის წარმომადგენელთა უმრავლესობა. Აქ ძალიან მდიდარი ადამიანები და კომპანიები ჩამოდიან ინვესტიციების ჩასადებად სახლის საყიდლად, რადგან იციან, რომ უძრავი ქონების ფასი ყოველ წელს იზრდება და ამიტომ ასეთი სპეკულაციური ბიზნესი მომგებიანია. ან იმიტომ ყიდულობენ სახლებს, რომ აქ შვებულება გაატარონ. მაგრამ სახლებისა და სასურსათო კალათის ფასი იმის გამო, რომ კუნძულზე ვცხოვრობთ, სადაც სურსათის 80% იმპორტირებულია, იმდენად მაღალია, რომ ოჯახებს ძლივს გააქვთ თავი თვიდან თვემდე. ბოლო წლებში გარკვეული ზომები მიიღეს, რომლებმაც ერთი მხრივ აკრძალა პალმაში ტურისტებზე ბინის მიქირავება, რადგან აშკარა იყო, რომ ეს ბინის ფასებს გაზრდიდა. ქალაქში ასევე შეიზღუდა სასტუმროების რაოდენობა, მაგრამ ახლა ყველა ეს ინიციატივა შეჩერებულია. ინტერვიუზე არც მალიორკის მუნიციპალიტეტი დაგვთანხმდა და არც მთავრობა. მოსახლეობის გულისწყრომის ზრდის საპასუხოდ ადგილობრივმა ხელისუფლებამ მასობრივი ტურიზმის შესაჩერებლად ახალი ზომების გატარების პირობა დადო. მალიორკის წამყვანი გარემოს დამცველი ორგანიზაციის ლიდერი კი ფიქრობს, რომ მხოლოდ კოსმეტიკური ცვლილებები გატარდება. მისი თქმით, კლიმატის ცვლილების გამო კუნძულის ეკონომიკური მოდელის რეფორმა და დივერსიფიცირება გადადებას აღარ ექვემდებარება. Малиоркис 94 მუნიციპალიტეტის ნახევარი სასმელ წყალს უნკანიდან არიღებს. Რამდენიმე მუნიციპალიტეტს წყალი შეზღუდულად მიეწოდება. Წყალი შეუზღუდავად მიეწოდება სასტუმროების სექტორს, რომელიც სულ მცირე ორჯერ და სამჯერ მეც მოიხმარს ერთ სულ ტურისტზე, ვიდრე ერთი სული მოსახლე. ეკონომიკური პოლიტიკის ორი მთავარი სტრატეგიული საკითხი უნდა იყოს ნოყიერი ნიადაგისა და წყლის რესურსების დაცვა, მაგრამ ასე არ არის. რეალობა ისაა, რომ იგეგმება პალმის აეროპორტის საოპერაციო პოტენციალისა და პალმის პორტის გაფართოება. არსებობს ასევე დეკრეტი, რომელიც ნებას გვაძლევს გავზარდოთ ტურისტული ადგილების რაოდენობა სასოფლო სამეურნეო მიწებზე. აშკარაა, რომ კრახისკენ მივექანებით. Nuestro camino hacia el colapso. ასეთი პრობლემები ევროპის პოპულარული ტურისტული ადგილების უმეტესობას აწუხებს, თუმცა ეს ამბავი შვებულებაში მყოფ ტურისტებს ხასიათს ვერ უფუჭებს. საუკეთესო ადგილია, ძალიან კარგი. სანაპირო ამინდი და სასმელი. ბინდდება და მალიორკაზე ჩვენი რეპორტაჟით დასასრულს უახლოვდება. პლაჟი ცარიელია, ბარები სავსე და მიუხედავად იმისა, თუ რა ადარდებთ ესპანელებს, ყველა ვისაც აქ შევხვდი, ისევ აპირებს მალიორკაზე დაბრუნებას. ან თითქმის ყველა. ღამით ვერ ვისვენებთ, სულ კარზე კაკუნის ხმა ისმის. ხმაურია, სულ ლაპარაკი და სიმღერა ისმის. პატივს არ ქცემენ. ძალიან ხმამაღლა საუბრობენ. პირადად მე არასოდეს ჩამოვალ უკან. ასეთ ადგილზე, ასე რომ ვთქვათ. მიუხედავად ამისა, როგორც გათვლები აჩვენებს, ესპანეთში ტურისტების ნაკადი 2024 წელს წინა წლებთან შედარებით მაღალი იქნება.